Good morning. Nice to meet you. Nice to meet you, sir. Nice to meet you. Faith. Nice to meet you. Mr. Jopo. The first 25th anniversary of our diplomacy here on November on 20. These efforts, several days ago, we signed for serving Belt and Road Initiative. Agreement has laid a very solid foundation. And the free trade agreement. 这为两国进一步的经贸方面的 technology was global impact. 和中国是主要是我们两国之间的 over 40,000 foreign invested. 现在企业像 华信就是个代表。 შეხვედრა შანხაის მუნიციპალიტეტში ძირითად საკითხი გახლავთ ჩვენი საავტორო ურთიერთობების გაღრმავება ისეთ რომ თავისუფალი ვაჭრობის რეჟიმი გვაქვს და უკვე ჩინეთის მხრიდან საკმაოდ დიდი ინტერესია განსაკუთრებით რამოდენიმე დღის წინ გაფორმებული CFC-სთან ხელშეკრულების შემდეგ გუშინ აქ ვიყავით შანხაის თავისუფალი ვაჭრობის ზონაში ასთან ბეჭდავი იყო და ვფიქრობ რომ მათი გამოცდილება ჩვენთვის ძალზედ მისაღები იქნება საერთოდ ჩინეთის ბაზარი აი ზალზე მზარდი ბაზარი ჩვენი ექსპორტის ნაწილში მათი შემადგენელი ნაწილი იზრდება და ყურადღება უფრო მეტია საჭირო. ვფიქრობ, რომ ასეთი გაცვლითი შეხვედრები, რომლის დროსაც როგორც დღეს გადავწყვიტეთ კონკრეტული სამუშაო ჯგუფების შექმნა, რომლებიც ციფრებზე იმსჯელებენ, იქნება ძალიან კარგი.